Moskovshi 2010 წლის 29 მარტს განხორციელებული ტერორისტული აქტის ორგანიზატორები დაკავებულები არიან. ცნობილია ისტრეცვისთანაც ტერორისტებს კავშირი ჰქონდათ. ამის შესახებ განცხადებას რუსეთის ანტიტერორისტული კომიტეტის ხელმძღვანელი ფსბ-ს დირექტორი ალექსანდრ ბორტნიკოვი აკეთებს. ასევე დაკავებულები არიან ყიზლარის ტერაქტის ორგანიზატორები და შემსრულებლები. ბორტნიკოვის განცხადებით ლიკვიდირებულია ტერორისტული დაჯგუფების 26 წევრი, რომლებიც 2010 წლის ნოემბერში ნევის ექსპრესში მოწყობილ ტერორისტულ აქტში მონაწილეობდნენ. ამ დაჯგუფებიდან ასევე დაკავებულია 14 ადამიანი. ფსბ-ს ხელმძღვანელის განცხადებით გამოძიებას აქვს ამ ადამიანების ნევის ექსპრესში მოწყობილ ტერორისტულ აქტში მონაწილეობის დამადასტურებელი ყველა დოკუმენტი. რუსეთის ფედერალური გამოძიების ბიუროს ინფორმაციით დაკავებულებისა და ლიკვიდირებულების მონაწილეობას სამართალდამცველი ორგანოებისა და ფედერალური ძალების წინააღმდეგ მოწყობილ 50-მდე ტერაქტში მტკიცდება.